თავისუფლება ონისე ცხადაძეს და რეჟიმის ყველა პატიმარს. დღეს ვანოს შოუში ნახავთ. ქუჩაში დარბიან არაფორმალური ბანდები, პოლიციას არაფერზე რეაგირება არ აქვს. ერთადერთი სამართალი დღეს ქვეყანაში არის ბიძინა ივანიშვილი. სამართალიც და კონსტიტუციაც და დამოკიდებულები ვართ ეს კონსტიტუცია როგორ ხასიათზე გაიღვიძებს. ფეხ-ქვეშ გავცვითე მორალი და ბუნება. ვიღაც მოხუცი ხელზე მელამუნება. ანი სუბელიანი და მისი გეი ძმაკაცი. ონისეზე ამბობა გეი. ყველაზე ამაძენები არიან ეს ტროლბოტები. სხვათა შორის ონისემ ეს ადამიანები ამხილა. ხო. ამხილა და მაგიტომაც იყვნენ აქ. სამ დღეში დაიჭირეს. საქართველოს პროკურატურა კატეგორიულად მოითხოვს, რომ პიროტექნიკასთან ერთად უნდა აიკრძალოს ლაზერების გამოყენება, აიკრძალოს აირწინაღების გაყიდვა, მოკლედ აიკრძალოს ყველაფრის გაყიდვა, რაც ქვეყნის გაყიდვაში გვიშლის ხელს. ეს არის სამების ეკლესიის წინ დგას და იწერება უვადო პატიმრობა ონისეს ჩაალპეთ. ვიცელად გეტყვი, რაღაც პატარა სტიჩკა მქონდა კობახიძესთან. მე ვეუბნები რომ მე უფრო მიყვარს და მე უფრო პატივცემ მეთქი ბატონ ბიძინას და ეს ვერ აიტანა ვაჟბატონმა და ვარჯიშის დროს დავეცი. ამ ყველაფერ გამოვლილ კაცს მხოლოდ ის მახალისებს, რომ ჩემი გადარჩევა უნდა დემოკრატიული არჩევნების გზით. თქვენ გაგიმარჯვოთ. პარასკევს 22 საათზე ვანოს შოუ TV პირველზე.